დღეს უნდა იყოს საბონ ციციაშვილი წესი და რიგით, მაგრამ არა, იმიტომ რომ დღეს ვარ ინგა გრიგოლიასთან დაპატიჟებული გადაცემაში და იქ ვილაპარაკებ, ჩემო ძვირფასებო. მიყურეთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ აი 4 ოქტომბერს რა მოხდება და რაღაც ჯგუფებში მეც ვარ გაერთიანებული და რაღაც ერთ ორ ზუმს დავესწარი და ნუ მე არ ვიცი რა მოხდება, პირდაპირ გეტყვით, მე ვიცი ერთი რამე, რაც მოხდება. თუ ხალხი დაუჭერს ხარს, მეგობარ, რაღაც და იქნება მოთხოვნა, ხალხის მოთხოვნა, იგივე ამ აქციებით. ეხა კიდე ვიღაცამ არ დამაბრალოს, ძალადობრივ აქციებს ქადაგებსო. პირდაპირ კანონ პროექტში დაგიჩქარებს ამერიკა და გაგანთავისუფლებს რუსეთისგან. ძალიან ადვილად და უბრალოდ, კი, დაუჯერებელია, მაგრამ ყველაზე რთული რაღაცები, მეგობრებო, არის ძალიან მარტივი და მარტივად გასაგები. ეს სპეცსამსახურები გვირევენ ტვინს. პომადა წევისვი, პომადა. იმიტომ რომ ვარ ტევ პირველზე. პირდაპირ ეთერში შევდივარ ინგა გრიგოლიასა და პომადა არ წამისვი, ტიტუ რამდენი ხანია. გამოვიდა ეთერის ამბები.